მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მეორე ხო და დღეს მეგობრებო ვიღებთ Among Us. კიდევ ერთი რაღაც უნდა გითხრათ, YouTube-ზე დავარღვიე შემთხვევით რაღაცა არ მინდოდა, მაგრამ დავარღვიე წესი და 7 დღიანი მეგობრებო, 7 დღე აღარ შემეძლო ვიდეოს დადება, ანუ ვიდეოს გადაღება არ შემეძლო და დადება. ხო მეგობრებო, მაგრამ ამ 7 დღის განმავლობაში მე ბევრი ვიფიქრე, რა უნდა დამედო, ხო და დღეს მეგობრებო, ვიღებთ Among Us. იმედია გავიმარჯვებთ და იმედია იმპოსტორი ამოვალ და რაღაცები. ხო, ბევრი იძახის, აქამდე მეც ვიძახოდი, მაგრამ ვისწავლე. ბევრი იძახის, რომ Among Us-ი გაბანძდა, მაგრამ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ free chat-ი შეგიძლიათ, ჩვეულებრივად შეგიძლიათ, რომ თქვენ რასაც გინდათ, იმას დაწერთ Among Us-ში, მეგობრებო. ასე რომ ყველამ გადმოიწერეთ და შემდეგ სტრიმებიც გაიშვება და სტრიმებიც იქნება და ერთად ვითამაშოთ აუცილებლად, ვისაც არ აქვს Among Us გადმოიწერეთ და ვითამაშოთ. უბრალოდ უნდა დარეგისტრირდეთ, თუ გინდათ რომ რასაც გინდა იმას დაწერთ და რაღაცა. თუ გინდათ ეგრე, მაშინ აუცილებლად უნდა რეგისტრაცია უნდა გაიაროთ რა და 13 წლის ქვემოთ არ უნდა ქნათ. ანუ ტყუილის ანგარიში რაღაცები უნდა შეიყვანოთ რა, ანუ ესენი მაგალითად ხართ 20 წლის უკვე შეგიძლია რა. ჰა, free chat-ი და ეხა კიდევ გადავიდეთ თამაშზე მეგობრებო. გადავიდეთ თამაშზე. აბა, ამ ოთახში ვალ ხა მე. აი მეგობრებო, რაზე ვლაპარაკობ, ანუ ხო შეგიძლია აი ზუსტად აი რა აი ეს ისინი რა გამზადებული მაგალითად ეს სიტყვა რაღაცა ხო წერა მაგალითად და მე შემიძლია ჩატში ყველაფერი ჩავწერო აჰა აჰა ესე აი იწყება მეგობრებო თამაში. მინდა იმპოსტორობა მინდა და სამწუხაროდ ქრომეიტი ვარ და სამი იმპოსტორია მეგობრებო. ფინქა არ მომკლავ. აქ გავატი, ოპა, თასკი რო არ შეასრულა, რაღაცა ნიტოა. ოპა, არ მომკლა. მწვანე და ვარდისფერი ერთად არიან. ეს უეჭველი ვიცი რომ არ არის იმპოსტორი, იმიტომ რომ ამ ტასკს ასრულებს და ჩანს, ამ ტასკს რო ასრულებს და უეჭველი არ არის, ეგ ვიცი. აი ეს ტასკი და გავაკეთოთ. ცოტას აუწევ ხმას. კაი. ოპა, ორი ადამიანი მოკლეს. მოდი კითხოს ნიშნები დავსვათ ჩვენ. მოხდა. ელექტრიკალიო, ელექტრიკალში, პინკიო, ნუ არა, პინკიო, მაგრამ მგონი ხო მართლა ვარდისფერი. კაროჩე. არ ვიცი. ეჭვი ამ ვარდისფერზე მაქვს მართლა ამ გაჩეჩილი, აი ამაზე რა. აი ამ ვარდისფერზე მაქვს ეჭვი, მაგრამ აქ იძახიან პინკ. კაი, მივცეთ ამას რა. კაროჩე, ამას მივცე რა. არა, ოპა. არა, მე უეჭველი ვარდისფერზე მაქვს ეჭვი, მართლა. კაი, წავედით რა გადაწყობა, ვარდისფერი ვერ გავაგდეთ, მაგრამ ყველას აქვს უკვე ვარდისფერზე ეჭვი მეგობრებო და წავედით ნაგავი გადავყაროთ ეხა. ოპა, კიდე ერთი ადამიანი მოკლეს. სადაა? და ამ დროს მეგობრებო ვერ შევნიშნე რომ ეს სტაფილოსფერი ამოვიდა, შეხვდა წინ, კამერების ოთახიდან გამოვიდა. უეჭველი, ვიცი, წითელი და ვარდისფერი არის. იმპოსტორი. მაგრამ მე მაინც ვარდისფერს მივცემ. და მიეცით რა. აუპა. და ვარდისფერმაც და უეჭველი ვიცი რომ ვარდისფერი იქნება. ძალიან არ ვიცი ხა ნეიტრალური თამაშია მეგობრებო. ძალიანაც კარგი თამაში არ მიდის. რატომღაც ორენჯმა არ მომკლა. ვახ! ვინ იყო? ვინა? ესა ბიჭო, უეჭველი სელფ-რეპორტი გააკეთა, უეჭველი გეუბნებით მეგობრებო, უეჭველი. ვა, white. ბელი. ხო არ მეღადავები, მე არ ვარ ბიჭო იმპოსტორი. აქ წერენ რა ის თეთრი ძმა, თეთრი არა იმპოსტორი. მე ეს მგონია ძმაო მაინც. აუ კაი რა მაგდებენ, ხო არ მეღადავები რა. ძალიან ცუდად მიდის თამაში, მინდა გითხრათ. და გამაგდეს რომ ვაღო was not an impostor. რა თქმა უნდა და მოიგეს იმპოსტორებმა და ზუსტად. მაგრამ ეს ზუსტად ვინც მე მეგონა ის იყო იმპოსტორი, მაგრამ ორენჯი რო არ ჩავთვალოთ ახლა, მაგრამ ავი ძმაო. რაც გინდათ გადმოწეროთ და ვითამაშოთ. კიდევ ხომ ეთიო ბიჭო. ერთი იმპოსტორი გიხვეწები. ყველაზე მეტად ეს ტასკი არ მევასება. აი მეგობრებო, როგორ უნდა ისაქნათ ეს ტასკი. ასე გაწევთ, ასე გამოწევთ, ასე გაწევთ, ასე გამოწევთ და ასო. უი. აჰა. და შუქები ჩავხრა. გილოცავთ მეგობრებო. ვახ, მომკლა ამდენ ადამიანში. აუ, ხო არ ვიღადავები, რაღა მე მომკლა ამდენ კაცში. პირველი მოვკვდი, მეღადავები, ბიჭო. აბა რა. აი რა გიგონა ბიჭო, აბა ამდენი ხალხის წინ რომ მონკალი, აბა რა. კარგად მიდის კრუმეითების საქმე, კარგად მეგობრებო, ერთი იმპოსტორი გავარდა, დარჩა ორი იმპოსტორი მეგობრებო. რა თქმა უნდა. წავედით ჩვენ ტასკები შევასრულოთ. აუ რაღა გინდა თეთრი რა. რა გინდა? თა ყველა რუსია მეღადავები. English please. ვიღაცა ნერვები მოეშალა და English გეხვეწები ინგლისურად. გეხვეწებით ინგლისურად. Yellow water. ამას აძლევენ. იმპოსტორი იყავი რა. ან საიდან იციან რომ ესა იმპოსტორი? ხო არ მეღადავები. რა ცუდად მინდა. ანუ ყველა რატო აგდებენ? ხო ვიცი ახლა ვინც ყვითელი გააგდო ისაა ზუსტად იმპოსტორი და მომიშალა ნერვები ახლა გავალამ თამაშიდან. კაროჩე, გავიდე. მე აქ ძმა ვიდეოს ვიღებ, არ მაინტერესებს რა. დაიწყება მეგობრებო თამაში, იმედია იმპოსტორი ვიქნები. რა თქმა უნდა, კრუმეითი ვარ, იმპოსტორს ვერ მოვესწრები. თქვენ გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო აუცილებლად. რომ კიდე გამოვიდეს ასეთი ვიდეოები, მოღონდ უფრო უკეთესი და კვერდებით რომ იმპოსტორი ვიგრებია წინ სულ ყოველთვის, ყოველ წამს, ყოველ დღეს. ეს უეჭველი არა იმპოსტორი ხა. ასრულებს მეგობრებო და იმედია ეხა კიდე არ მიცემენ იმას გამოძახებას. აჰა, ერთი დას კი დარჩა აღარ. ვაკეთებ ამასაც. Easy. დავასრულე ისინი, მეგობრებო. ოპა, თეთრი და ოპა, ყველა აქ შეიკრიბა. ეს უეჭველი ისაა. დავთიმერდეთ, ბრო. დავთიმერდეთ. დია კამერაში დაგინახო. კაი, ხო, წავედით ამასთან თიმერობა. ოპა, აქ ყველა ერთად დადის, რატომღაც. და მოკლეს მეგობრებო, ყავისფერი. ვის მივცე? აი. მივცეთ ამას. ჯერჯერობით მკვლელის ვინაობა არ ვიცით. არა ეს რომელი. ავიდეთ მეგობრებო 2000 გამომწერამდე, 2000 გამომწერზე მე აწინ გადავიღებ და გადავიღებ ვიდეოებს. და ეს მომშორდი? მწვანე. ეს უეჭველი. თეთრი არის უეჭველი. არა. და მოვიგეთ მეგობრებო, არის. ნახვამდის კარგად ყავით, ეს იყო ჩემი ვიდეო, ანუ უცხოელებთან თამაში, აწინ მე თუ გადავიღებ ვიდეოს უცხოელებთან აღარ ვითამაშებ არასოდეს, იმიტომ რომ ვაფშე მუღამი არა აქვთ და გირჩევთ რომ ვაფშე ქართველებთან ერთად ითამაშოთ და უფრო დააჯეროთ და რაღაცა, მაგრამ ეს უცხოელები არ ვიცი რა. ხან ტყუილი აგდებენ ადამიანებს, ხან რა ვიცი და თან ახლა იმიტომ დავასრულებ ვიდეო 26 წუთიანია უკვე და ხო, სამწუხაროა რომ ვაფშე იმპოსტორი არ ყოფილი, მაგრამ არა უშავს, შემდეგში ვიქნები, იმედია ამას გავსტრიმავ როდესმე. ან არ გავსტრიმავ და უბრალო ჯგუფს შევქმნი, იმიტომ რომ არ მგონია პლანშეტში როგორ მოვიწერო ეხა ეს. ხო და პლანშეტში ვერ გადმოვიწერე ხა ამ თამაშს და ტელეფონიდან არ ისტრიმება რაღაცა პრობლემა ჭირს და პლანშეტიდან ისტრიმება. ხო და მოკლედ თუ ვინმეს მე ჩავატარებ კომუნიტი გამოკითხვას თუ გინდათ მეგობრებო შევქმნი რამე ჯგუფს მესენჯერში რაღაცა დამიმატეთ მეგობრებში ჩაგამატებთ ამ მესენჯერში და მე დავრეკავ როცა იქნება მაგალითად თამაში და ვიდეოს გადაღება დავრეკავ და ვიდეოში მოგახვედრებთ და ასე რა ასე ვითამაშებთ გადავიღებთ ვიდეოს ჩვეულებრივ და მოკლედ ნახვამდის თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ გამოიწერეთ არხი და მე კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში ნახვამდის და ასე მალე იმიტომ დავასრულე ვიდეო რომ ეს უცხოელებმა ნერვები მომიშალეს, იმიტომ რომ რაღაც შევედი ეს თამაში ეგრევე დააჭირეს გამოძახების ხილაკს ხელი და ეგრევე მეგამაგდეს უმიზეზოდ. მე გამაგდეს არაფერი არ უთქვიათ, ვაფშე იმპოსტორი არის. ვახო, ანუ მე ხო და ასე რა, მაგიტო დავასრულე ასაჩქარა ვიდეო და ჩანაწერები კიდე რაღაც ხარვეზე იყო და ვერ გადავიღე რა.